Tevnas Shevitsroebas, da Usa Martlobas Uchivian, Iraneli, da Egypteli investorebis ini atsqadebirom qovelgvari axsna ganmartebis garashe sabanko angarishebs uqadageben vizaze uarseobnebian da kveqnis datoebas aizuleben mashin rotsa puli ak uke dabandebuli aqt da ase advilat verzavlen. Tbilisis katolikur eklesiashi egypteli martmadidebleb tselitsadze meti elotsuloben, tumtsa sharshandeltan shederebit mati ritskhvits da entuziazmits ganakhevrebulia. Amboben rom dapirebuli sainvestitsio 6-tis natslot, kholot problemebi dakhtvat da mati ritskhvits qoveldghiurat izrdeba. Upon what we read, თავდაპირველად ყველაფერი ძალიან კარგად მიდიოდა და გრძელვადიანი ვიზაც უპრობლემო დავიღე. ვიყიდე ვენახი კახეთში და ყურძნის მოყვანას მივყავი ხელი. თუმცა პრობლემები მოგვიანებით დაიწყო. ვიზა აღარ გამიგრძელეს და დღეს ბინადრობის ნებართვის მოსაპოვებლად სასამართლოში ვიბრძვი. სასამართლოში აქვს საქმე თითქმის ყველა ჩვენგანს. ვერ აეწყო ვერც ბიზნესი. მაშინ როდესაც მთელი კახეთი ერთლარა დაბარებდა ყურძენს, ჩვენ მხოლოდ 50 თეთრი გადაგვიხადეს. Arada დღეს მე წასასვლელი აღარსად მოქვს. საქართველოშია მთელი ჩემი ქონება და ოჯახი. Ეგვიპტელებთან ერთად ცხოვრება ირანელ ბიზნესმენებსაც გაურთულდათ. Სავიზო რეჟიმის აღდგენა მხოლოდ პრობლემების დასაწყისი აღმოჩნდა. Irani spirtul programastan shesazlo kavshiris gamo am kveqnis mokhalakeebistvis kartuli bankebit sargebloba uke tselitsadze metia shezghudulia. We are waiting really. Ვიცით რომ კითხვები აქვს თავრობას, მაგრამ მის ხელთაა ყველა ბერკეტი. გამოიძიოს, თუ კი ვინმე არაკეთილსინდის ერად იყენებს ქართულ ბაზარს, მაგრამ ამეჭვების გამო ყველა არ უნდა ზარალდებოდეს. ჩემს პირად მაგალითზე გეტყვით. მე საქართველოს და ირანის ორმაგი მოქალაქე ვარ და ვერც ერთ ქართულ ბანკში ვერ ვახერხებ უბრალოდ ვალუტის გადაცვლასაც კი, რომ აღარაფერი ვთქვათ ანგარიშის გახსნაზე. პრობლემები აქვთ ირანელ ტურისტებსაც. ბევრ მათგანს უარს ვიზის გაცემაზე პირდაპირ საზღვარზე ეუბნებიან, ანუ ავტობუსის თუ თვითმფრინავის ფული წყალშია გადაყრილი. გამკაცრებული სავიზო რეჟიმი სირთულეებს ბიზნესსაც უქმნის. ლილოს დასახლებაში ახალი ჰიპერმარკეტის 9 მანის მშენებლობაში ირანელმა ბიზნესმენებმა 4 მილიონ დოლარამდე დააბანდეს, თუმცა პრობლემა იქ დახვდათ, სადაც ყველაზე ნაკლებად ელოდნენ. Ჩვენ 40 ქართველი თანამშრომელი გვყავს. გვინდოდა ჩვენი სპეციალისტების ჩამოყვანა ირანიდან, რათა მათ დაეტრენინგებინათ აქაურები. რამდენიმე დღის წინ მათ ვიზებზე უარი უთხრეს და არც მიზეზი აგვიხსნეს. Aman ცხადია შეგვაფერხა. Amastan tuki raime gadatsoma mogvivida pirlve jerze sagadasagado jarmis maksimums gvaritsxaven. Zogadat kargi ikneboda akhali regulatsiebis shesageb tsinastar vitsodet. Tumtsa tavsetexi male sva kveqnidan chamosul turistebsa tu biznesmenetsats gauchdebat. Sagareo sakmita samistroshi adasturoben rom dik kveqnebtan savizo rejimebi gadaixedeba da gamkatsrdeba. 18 kveqnidan kholot 11 kveqanastan aks sakartvelos orkhvi khelshekuleba savizo rejimebis gau ქვეყნებაზე დანარჩენ 7 ქვეყანასთან არის სამხრივად გაუქმებული სავიზო რეჟიმი. ჩვენი მოქალაქე არაპარიტეტულ სიტუაციაში არის ამ ქვეყნის მოქალაქეებთან და რაც ყველაზე მთავარი არის ამ ქვეყნებიდან არ შემოსულა არანაირი ინვესტიცია, არ მეგვიღია არანაირი ინვესტორთა მზარდის და გამკაცრებული სავიზო რეჟიმი ეგვიპტიდან შემოსულ ინვესტიციებზე უკვე აისახა. გასული 2 წლის საშუალო მაჩვენებელთან შედარებით წელს ამ ქვეყნიდან შემოსული ინვესტიციები 10 ჯერაა შემცირებული. ცვლილებები ჯერ არ ასახულა ირანიდან შემოსულ ნაკადზე, თუმცა ამ ქვეყნის რეპუტაციის გამო ბევრი ბიზნესმენი ცდილობს ფული არა უშუალოდ სამშობლოდან, არამედ ევროპისა და ამერიკის კონტინენტებიდან დააბანდოს.